ასევე მერების უცნაურად გადადგომა გადაყენების ტენდენციებზე მსჯელობა, რასაც თავი აარიდა. არც გოჩამელაძეა იშვიათი გამონაკლისი, სხვადასხვა მიზეზი თანამდებობები დატოვეს თერჯოლის, ჭიათურის, ქუთაისის, მარნეულის, კასპის, ონის, ზუგდიდის არჩეულმა მერებმა. გვაქვს თუ არა რეალური თვითმმართველობა, რას აჩვენებს მერების გადადგომის მთელი სერია? არის თუ არა ეს ძალადობა თვითმმართველობაზე და მისი საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენება? ასევე, როგორ დააზიანებს ეს პროცესები დემოკრატიას ქვეყანაში? ამ საკითხებზე ვიმსჯელებთ ახლა ჩვენ ექსპერტთან თვითმმართველობის საკითხებში. ირაკლი მელაშვილი შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისათვის. ბატონო ირაკლი, გადადგა თუ გადააყენეს ეს კითხვა არა მხოლოდ დღეს ბათუმის მერთან მიმართებაში გააქტიურდა. რას აჩვენებს ეს პროცესები და უკვე თითქმის 10 გადამდგარი მერი საქართველოში? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ყველა გადადგა, ვინც განცხადება დაწერა და წავიდა, ეს არის მათი პასუხისმგებლობა. იმიტომ რომ ისინი იყვნენ პირდაპირ არჩეულები და მე არა ვარ იმისი მომხრე, რომ ყველაფერი ვაბრალოთ სხვებს. ადამიანები, რომლებიც პირდაპირ წესით აირჩიეს, ისინი უზრუნველყოფდნენ საკუთარ პასუხისმგებლობას საკუთარი აურჩევლის წინაშე. და როდესაც მათ არ ყოფნით პოლიტიკური ნება, ვაჟკაცობა იმისა, რომ რეალურად დაიცვან აურჩევლის ინტერესები და იყვნენ ნასტავარი ანგარიშვალდებული საკუთარი აურჩევლის წინაშე, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეს ადამიანები არ გზნობდნენ თავს ანგარიშვალდებულად ხალხის წინაშე. მათი უმრავლესობა ალბათ ვერასდროს ვერ გახდებოდა მერი და არასდროს არ აირჩევდა მათ ხალხი, ისინი არ ყოფილიყვნენ მმართველი პარტიის და ხელისუფლების წარმომადგენლები. მათ ეს ძალიან კარგად იცოდნენ, ამიტომ თავს ანგარიშვალდებულად გრძნობდნენ მთავრობის წინაშე, მმართველი პარტიის, ქართული ოცნების წინაშე, და არა მომშევლის წინაშე. ხო? და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეს რაც მოხდა, ყველაზე აღმაშფოთებელი შემთხვევა იყო, იმიტომ რომ გულში რო გადამდგარიყო ბატონი კომახიძე ოქტომბერში ბათუმს ახალი არჩეული მერი ეყოლებოდა. კი ბატონო, ფაქტობრივად მან წაართვა შესაძლებლობა მომრჩეველს მოქალაქეებს ერთი წლის განმავლობაში რომ აირჩიონ საკუთარი მერი, საკუთარი აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი და ბათუმელები იქნებიან განსხვავებულ სიტუაციაში სხვა დანარჩენ მუნიციპალიტეტებთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გუში რომ ეს მომხდარიყო, ეს ასე არ იქნებოდა, იმიტომ რომ საარჩევნო კოდექსით მაშინ არჩევნები ჩატარდებოდა ოქტომბერში, ვინაიდან ეს 15 ივლისის შემდეგ მოხდა, არჩევნები უნდა ჩატარებულიყო მაისზე გადავიდა, მაგრამ საარჩევნო კოდექსი გვეუბნება, რომ მერის არჩევნები, რიგარეში არჩევნები არ ტარდება თვითმმართველობის არჩევნების წელს, შესაბამისად, სანამ თვითმმართველობის არჩევნები არ ჩატარდება, ბათუმს არ ეყოლება არჩეული ხელისუფლება, რაც ბათუმელი აურჩევლის უფლების დარღვევას წარმოადგენს ჩემი აზრით. ბატონო ირაკლი, ამ შემთხვევაში როგორი უნდა იყოს პასუხისმგებლობა? ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა თუ აი როგორ წარმოგიდგენიათ? იმიტომ რომ ბათუმში მცხოვრებ ადამიანებს ხომ დღეს ფაქტია წაგვერთვა იმის საშუალება, რომ წელიწადზე მეტი ხნის პერიოდში, როგორც თქვენს განმარტეთ ახლა, მყავდეს არჩეული მერი. ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა დასრულდეს ეს პროცესები? ჩაიარა ისე, რომ თითქოს არც არაფერი მოხდა და შეიძლება ეს განმეორდეს და განმეორდეს აი რომ კონკრეტული პასუხისმგებლობა არ დადგეს ადამიანებს. მე ვფიქრობ, რომ აქ გლობალური პრობლემა არის. მეორე მხრივ იცით უნდა ითქვას, რომ მერები სერიოზულად არიან შებოჭილი საკუთარ ნებაში. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ მერს არ შეუძლია არც ერთი პროექტის განხორციელება და არც ერთი ნაბიჯის გადადგმა ცენტრალური ხელისუფლების დახმარების და მისი ფინანსური ტრანსფერების გარეშე. და ასეთ ვითარებაში მერებს აქვთ ეს შეზღუდვა, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ისინი თუ არ დაემორჩილებიან ცენტრალური ხელისუფლებიდან წამოსულ ნებას, ისინი ვერცერთ პროექტს ვერ განახორციელებენ, შესაბამისად ხალხის უკმაყოფილება დაგროვდება მათ წინააღმდეგ და ასე შემდეგ. აღარ ვლაპარაკობ სხვა მექანიზმებზე, რომელიც შეიძლება იქნეს გამოყენებული, მათ შორის დაჭერის მუქარა და ასე შემდეგ. რაც არის ცენტრალური ხელისუფლების არსენალში, არა მარტო ამ ცენტრალური ხელისუფლების, არამედ წინა ხელისუფლებების. ჩვენ მერების გადადგომის რა შეიძლება ითქვას დღეს ესე მკაფიოდ შეიძლება ითქვას, რომ არჩეული მერები დღეს მმართველი პარტიის, ქართული ოცნების პოლიტიკის ნაწილი და პოლიტიკის გამტარებლები არიან? რა თქმა უნდა, არა, ესეც იქნება ყოველთვის, მერი იქნება იმ პარტიის პოლიტიკის გამტარებელი, რომელიც წარმომადგენელიც არის. უბრალოდ ჩვენ გვაქვს ერთპარტიული
ვითარება ხო ადგილობრივ თვითმმართველობებში ყველა მერი და არათუ ყველა მერი არამედ რომ წარმოვიდგინოთ უზარმაზარი ვერტიკალი ხო მთავრობის თავმჯდომარედან სოფლის რწმუნებულამდე ყველა არის ერთი პარტიის ასე ვთქვათ კრეატურა და ისინი ბუნებრივად ატარებენ ამ ერთი პარტიის პოლიტიკას ეს გასაგებია რომ ერთი პარტიის პოლიტიკა უნდა გაატარონ თუ კი არიან იმ პარტიის წევრები მაგრამ როგორი არის ეს პოლიტიკა ეს არის პრობლემა და რანაირად ეპყრობა იმ ძალაუფლებას ქართული ოცნება რომელიც მას გააჩნია ამ ვითარებაში ის სრულ იგნორირებას ახდენს თვითმმართველობის უფლების სრულ იგნორირებას ახდენს თუნდაც იმ პრინციპების რომელიც მოცემული არის ევროპის ქარტიაში ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ რომელსაც მიუერთდით იმ პრინციპების რომელიც არის საქართველოს კონსტიტუციაში და თვითმმართველობის კოდექსში სადაც პირდაპირ წერია რომ თვითმმართველობა დამოუკიდებელი ორგანოა და ის უბრალოდ თავისი პარტიული სტრუქტურის გაგრძელებად მიიჩნევს აი ამ ადამიანებს ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ ქართულ ოცნებაშიც ისევე როგორც წინა მმართველ პარტიაშიც იყო ასეთი წარმოდგენა რომ არა ისინი ეს ხალხი მერებად ვერაძოს ვერ გახდებოდნენ ნაციონალური მოძრაობის დროს იყო სხვა სისტემა თვითმმართველობის ახლა არის სხვა სისტემა და ახლა ეს უფრო მახინჯ სახეს იღებს, თორემ მერების გადადგომის სერიალები ჩვენ გვახსოვს 7 წლის წინათ, 10 წლის წინათ, შევარდნაძის დროს, სააკაშვილის დროს, ნებისმიერ დროს თვითმმართველობა განიხილებოდა როგორც დანამატი ცენტრალური ხელისუფლების და საქართველოს მთავრობის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირების ნების გამგრძელებლად სამწუხაროდ და ეს არის სერიოზული პრობლემა საქართველოში, ჩვენ გვინდა ეს ნორმალურად არჩევნების ბატონო ირაკლი, რომ ეს არ დარჩეს და ეს შეიცვალოს, აი თუ ეს იძულების შედეგია. ამიდის იქით, სად მიდის იქით? აი, სწორედ ამას გეკითხებით, თუ ეს ცვლილებები არის იძულების შედეგი. როცა ჩვენ დეცენტრალიზაციის მნიშვნელობაზე არაერთ პროექტს ვახორციელებთ ქვეყანაში, თვითმმართველობის გაძლიერების კუთხით, კანონმდებლობაში ცვლილებები შედის, იმიჯნება, ქონება, კომპეტენციები ცენტრსა და რეგიონს შორის, თვითმმართველობებს და მთავრობებს შორის. სად ნახეთ ეს ყველაფერი, სად ან ქონების არის პოლიტიკური წნეხის შედეგი და ეს ტენდენცია გაგრძელდება, მაშინ პერსპექტივაში როგორ ხედავთ ზოგადად თვითმმართველობის დამოუკიდებლობას? დავიწყოთ იმით, რომ ბოლო პერიოდში მიღებული კანონმდებლობით საქართველოში არც ქონება გამიჩნდა, არც ფინანსურად გაძლიერებულა თვითმმართველობები, ვერცეთ აქს ვერ დამისახელებთ ასეც, რომელიც მიიღო ცენტრალურმა ხელისუფლებამ. პირიქით ესეც პრობლემა ხომ ექსპერტები მოუწოდებენ ცენტრალიზაციის, ეს არის უმთავრესი ეს არის სერიოზული პრობლემა და მეორე სერიოზული პრობლემა და უმთავრესი პრობლემა არის ის, რომ ასე იქცევა არა მარტო ხელისუფლება, არამედ საქართველოში არსებული პოლიტიკური პარტიების დიდი უმრავლესობა იშვიათი გამონაკლისის გარდა ფაქტობრივად ასევე ხედავს ხელისუფლების მოსვლის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მმართველობის გაგრძელებას. მე არ მინახე არც ერთ პარტიის დღის წესრიგში უპირველეს საკითხად იყოს დეცენტრალიზაცია და ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება. აგერ გადახედეთ პარტიებს, გადახედეთ მათ პროგრამებს, გადახედეთ რა თემებზე საუბრობენ, არასდროს ისინი ამ საკითხებს არ აყენებენ. ერთის რო ეს არის ჩემი აზრით უცოდინობის შედეგი, მაგრამ უფრო მეტად ეს არის იმ შეხედულების შედეგი, რომ ამ პარტიებს მაინც აქვს სურვილი მოვიდნენ ან დაბრუნდნენ ხელისუფლებაში იმ სისტემაში, როდესაც მთელი ფინანსების და ქონების 90% თავმოყრილია მთავრობაში, არის ფაქტობრივად 3-4 კაცის გასანაწილებელი და მექანიზმებით ცდილობენ დაიჭირონ ნებისმიერმა მთავრობამ საქართველოში მიაღწიოს ლოიალობას ადგილებზე, იმიტომ რომ ადამიანებს ეუბნებიან, სოფლებში ჩადიან და ეუბნებიან წუნებულები, რომ იცი რა თუ კი შენ ახლა რაღაცაზე ხმას ამოიღებ და რაღაცას გააპროტესტებ, აგერ ეს პროგრამები, რომელიც ხორციელდება, ის არ გაკეთდება გზა, წყალი განათება. კი ბატონო, სამწუხაროდ მუშაობს ეს პოლიტიკა, ხო, სამწუხაროდ. რა თქმა უნდა მუშაობს, მაგრამ მეორე მხრივ მუშაობს ის, რომ პოლიტიკური სპექტრი მთლიანად ფაქტობრივად ორიენტირებულია ცენტრალური მმართველობის შენარჩუნებაზე და დემოკრატია ახსენდება მაშინ, როდესაც ჟირდება დემოკრატიული არჩევნები და იმასაც გეტყვით, რომ გადახედეთ საარჩევნო კოდექსს, ახლა მოდის ხო საპარლამენტო არჩევნები. 70-80% საქართველოს ტერიტორიაზე არჩევნების სამართლიანო გარემოს უზრუნველსაყოფად სხვადასხვა პარტიებისათვის თანაბარი გარემოს შესაქმნელად ეს ყველაფერი არის თვითმმართველობის გასაკეთებელი, თვითმმართველობის უფლებამოსილება. შეხვედრები, გარე რეკლამა,
დარბაზები ორგანიზებაში ხელის არ შეშლა, ეს ყველაფერი თვითმმართველობამ უნდა გააკეთოს, აგიტაცია პროპაგანდის ორგანიზებაში ხელის. ეს ყველაფერი არის თვითმმართველობის გასაკეთებელი და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ამას არავინ არ აქცევს დღეს ყურადღებას. და ყველა არის ოპერირებს ცენტრალურ ხელისუფლებასთან. მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანამ ეს სისტემა გვექნება თვითმმართველობის და სანამ გვექნება ეს ერთპარტიული მმართველობა მთავრობის თავმჯდომარედან დაწყებული, სოფლის უვნებულობიდან დამთავრებული, ჩვენ არ გვექნება დემოკრატიული გარემოს არჩევანი. კი ბატონო, სწორედ ამ მიმართულებით მინდა დაგისვათ ბოლოს შეკითხვა და შევაჯამოთ. გამოსავალი არის მრავალპარტიულობაში, აი რამ უნდა დაუსვას წერტილი აი ამ არასწორ პოლიტიკას, მერების თვითმმართველობის და მისი რესურსების გამოყენებას ყოველ ჯერზე საარჩევნო მიზნებისთვის. აი გამოსავალს რა შეხედავთ? ეს მესმის რომ არ არის რაღაც მოკლევადიანი, მაგრამ აი პერსპექტივაში მაინც. პერსპექტივაში პირველ რიგში ეს გამოსავალი უნდა იქცეს ამოცანად საქართველოს მთელი პოლიტიკური სპექტრის და სხვათა შორის ჟურნალისტთა კორპუსის, რომელთაც თქვენ ტელევიზიას არ ჩავთვლით, სიმართლე ვთქვა, ფაქტობრივად თვითმმართველობის თემები არ არის საერთო ეროვნული მაუწყებლობისათვის საინტერესო და ისინი არ რეაგირებენ ამ პრობლემებს. ანუ საზოგადოებისათვის აქტუალური ეს საკითხი არ ხდება. ხდება ესეთი სკანდალების დროს ვიღაცა გადადგა, ვიღაცა მოვიდა, ვიღაცის ნათესავია, შესაძლებელია ეს კერძო შემთხვევები იყოს მნიშვნელოვანი, მაგრამ მთლიანად სისტემურად დანახვა ამ პრობლემის ეს უნდა იყოს მედიის საქმე, ეს უნდა იყოს პოლიტიკოსების საქმე და თუ ეს არ გახდა მათი საქმე, ხომ? ვითარება რა თქმა უნდა არ შეიძლება. ანუ პოლიტიკურ დღის წესრიგში უნდა დადგეს თვითმმართველობის რეფორმა. მომავალი წელი არის თვითმმართველობის არჩევნების წელი და ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმას, რომ თვითმმართველობა ჩვენი გახდეს მრავალპარტიული. ანუ გაჩნდეს კუნძულები, სადაც უკვე სხვა პარტიის წარმომადგენლები იქნებიან თვითმმართველობის სათავეში და რომლებსაც თავიანთი პოლიტიკური დღის წესრიგი და შეხედულებები ექნება და ეს რაღაცა ეს ვერტიკალი საბჭოთა კავშირიდან მომდინარე საქართველოში აი იმ პერიოდიდან გრძელდება ეს ყველაფერი, როდესაც ერთი პარტიის წარმომადგენელი არის ფაქტურად მთელი ადმინისტრაციული რესურსი მთელს ქვეყანაში და ერთ პარტიას ემორჩილება, აი ეს უნდა შეიცვალოს. კი ბატონო, ამის იმედს გამოხმავთ ხა ბატონი, თუ ხედავთ რეალურად ჩასაჭირ ნიშნებს მაგალითად აი მომავალი თვითმმართველობის არჩევნების. მე ჯერჯერობით ვერ ხედავ ნიშნებს იმისა, რომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრი იზიარებდეს ამ საკითხს, ვერ ხედავ ვერც იმის ნიშნებს, რომ საქართველოს ასე ვთქვათ, პოპულარული მედიის დიდი ნაწილი დაკავებული იყოს ამ პრობლემებით. თქვენ ხედავთ, მე ვერ ხედავ. მე უყურებ ტელევიზიებს, ვუსმენ პოლიტიკურ პარტიებს, რას პირდებიან ამ მრჩევლებს და თვითმმართველობის საკითხი არ არის 25 ხარისხოვანიც კი მათთვის. კი ბატონო, სამწუხაროდ ასეა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი საინტერესო შეფასებები და მოსაზრებები დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი ვეტყვი რომ ირაკლი მელაშვილი ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში პასუხობდა.